მოგესალმებით ჩემო მეგობრებო ტაროს არხის სტუმრებო ტაროს არხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის კერ გაიშლება და უნდა გაჩვენოთ უნდა დაგათვალიერებინოთ სალვადორ დალის ტაროს კარტები ვისაც გაინტერესებთ თუ როგორია თითოეული არკანი როგორ გამოსახულების არის აი ესე როგორც ვიცით, ხმლები ნიშნავს სიტუაციას, აზროვნებას, ლოგიკას. ექვსიანის ხმალი. სალვადორ დალიმ აი ასე გადმოგვცა. ექვსიანის ხმლები. შემდეგ, რვიანის, არა, ცხრიანის კვერთხები. Ხრიანის კვერთხები ასე გამოიყურება. ათიანის კვერთხები, კვერთხები არის ენერგია, მხნეობა, მიზანი, მიზან დასახულობა, გეგმა რაღაცა, ცხოვრებისეული გეგმა. ორიანის კვერთხები, ნახეთ, ასე გამოიყურება. ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი ვერ წყვეტს რაღაცას, მოიმოქმედოს თუ არა, ნაბიჯი გადადგას თუ არა. ცხრიანის ხმლები ეს არის გამოუვალი მდგომარეობა, მაგრამ ყველაფერს ეშველება და აქაც ჩანს გამოსავალი. უბრალოდ სიტუაცია, როცა ადამიანმა ეს უნდა გამოიაროს, ნუ რაღაცა სიტუაცია. ცხრიანის ხმლები. ხმლების მეფე ეს არის მამაკაცი, რომელიც ავადმყოფურად პატივმოყვარეა. Თავის თავში დარწმუნებული კაცი. დესპოტი, კაცრი, ცივი. ორიანის თასები, შეყვარებულები და ღალატით დასრულება. ოთხიანის ხმლები, დარდი, ფიქრი, როგორ იქნება, რანაირად იქნება. შეყვარებულის დაბრუნებაზე ნერვიულობა. Რაღაცა სიტუაციაზე ნერვიულობა. ათიანის თასები. ოჯახური იდილია, დაოჯახება, დაგორწინება. შეგახსენებთ, მიმდინარეობს სალვადორ დალის არგანების განხილვა. შვიდიანის კვერთხები, ეს არის ტრიუმფალური სვლა. ადამიანი, რომელიც განიცდის რაღაც გამარჯვებას, ხო? გამარჯვებული ნაბიჯების სვლა არის აქ. ამას კიდევ აქვს დამატებით ინფორმაციებიც. ორიანის ხმლები, გამოვალი სიტუაცია და აგრეთვე ორჯოფობა, როგორ მოიქცეთ, რანაბიჯი გადადგათ. სურვილია დიდი, მაგრამ ვერ გადაგიწყვეტიათ, როგორ მოიქცეთ. პაჟის ხმალი, ხმლების პაჟი უფრო სწორად. ჯიუტი, ადამიანი, ცოტა არ იყოს ცუდი აღზრდილი, უხეში, თავხედი. ამპარტავანი. ისეთ როგორი, აი, ჩხუბის თავი კიდევ შეიძლება აი აქაც, ჩხუბის თავი კაცი. შემდეგ თასების რაინდი, ეს არის შეყვარებული მამაკაცი. ოთხიანის კვერთხები, ეს არის ოჯახი, რომელიც, ნუ რაზე დგას კიდევ, არ ვიცი, ნუ სამყაროს უნდა რო იდგეს, მაგრამ ძალიან როგორი სიტუაცია, იცით, რომ შეიძლება ადვილად დაინგრეს რაღაცაი ესეთი. არის ესეთი ვარიანტიც, მოიაზრება ამ არგანში. რომ სამყაროს დახმარება რომ არა, ალბათ რაზე დგას ეს ურთიერთობა, რაღაცაი ესეთი ინფორმაცია აქვს. შემდეგ, ვარსკვლავი. ვარსკვლავი, ეს არის უფრო ავადმყოფობასთან დაკავშირებული სიტუაცია, ავადმყოფური სიტუაცია. რაღაცის მიღწევა, მაგრამ არც ისეთ პატარა პერიოდში, როგორც თქვენ გსურთ. კვერთხების პაჟი, მამაკაცი, რომელსაც სურს ქალი. სამიანის მონეტები, ღვთისმფარველობა, ღვთისშეწევნა, უფრო ალბათ ფინანსურად.
მაგი პირველი არგანი მამაკაცი ან ქალბატონი რომელიც დარწმუნებულია თავის შესაძლებლობებში. Შვიდიანი სხმლები, ტიპიური ენერგოვამპირი, ან და შეიძლება ეს ავადმყოფობაც თანაც იყოს დაკავშირებული, მაგრამ უფრო სიტუაცია, რომელსაც გააქვს თქვენგან ენერგია. Სანერვიულო სიტუაცია უფრო, როგორც ავრუნშე დაზაწყში, ხმლები დაკავშირებულია უფრო სიტუაციასთან, ნერვიულობასთან, ლოგიკასთან. შეყვარებული მამაკაცი, რომელიც ძალიანეთ მოცული აი ამ გრძნობით, ავადმყოფურად. Kurumi kali. Kurumi kali ეს არის ტელეპათიური, ინტუიციური ქალი, რომელიც ორივე ენერგიას ემსახურება, როგორც შავს, ასევე ნათელ, როგორც ბნელ, ასევე ნათელ ენერგიებს. ექვსიანის თასები. ექვსიანის თასები. შეყვარებული მამაკაცი, რომლისთვისაც მიუწვდომელია ქალი. Აქ არის უფრო გრძნობების გაცივება. ეს არის ოთხიანის თასები, არა, ხუთიანის თასებია ეს და ეს არის ძალიან ისეთ მრავალმნიშვნელოვანი, ნახეთ უკან ფონზე მამაკაცი, რომელიც ტრაგიკულად განიცდის რაღაც გრძნობებს. დასრულება. აქ ჩანს ხუთიანის ხმლები. ხუთიანის ხმლები, ეს არის სიტუაცია, როცა ერთი წამი, ეს არის ხუთიანის ხმლები, როცა ადამიანი, როცა მამაკაცი არის დარდში. უნდა ქალი, მაგრამ არაფერი არ გამოსდის მას. უნაროპა. Ну, ეს ერთ-ერთი მნიშვნელობა. Am arganis, erteti. Şemdek. Daki debule kaci, metormeti argani. Ezari dardi. Monanieba, codobis aghiareba. Mobodishebis survili. Titkos undaro ragatsa moi bodishos, zalien nanobs ragatsas. Da meores mkhriv stagnatsiuri mdgomareoba. Kvartkhebis mephe. Კვერთხების მეფე, ეს არის წარმატება, წინსვლა, რაღაც დაწინაურება სამსახურში, ხელფასის მომატება და კიდევ სხვა მნიშვნელობაც აქვს კაცის საყვარელი, საყვარლის სტატუსით. შემდეგ ქურუმი, კაცი, მამაკაცი. ესეც ისევე როგორც ქურუმი, ქალი არის როგორც აი ზეციური ძალა, რომელიც უბრალოდ ადამიანი, რომელიც ფლობს ზეციურ ძალებს, ზეციურ რაღაც ენერგიებს, ზეციურ ცოდნას. შემდეგ ოთხიანის თასები, ეს არის დარდი, მამაკაცის დარდი, რომელიც ძალიანაც შეპყრობილია ქალის სიყვარულით. ეს ქალი შეიძლება იყოს აცლის ამ მამაკაც სულს და ღონეს და ენერგიას. რვიანის კვერთხები. Როცა ეს კარტი ამოდის, ამ დროს ესე იგი შანსი ეძლევა ადამიანს რაღაცა პერსპექტივა. Და უკვე ამ ადამიანზეა დამოკიდებული რამდენად განავითარებს აი ამ პერსპექტივას. მონეტების მეფე. მონეტების მეფე, ეს არის გადასარევი მამაკაცი, ეს არის ფულის მშოვნელი მამაკაცი, წარმატებული, როგორც ოჯახის მამა, როგორც კარგი მეუღლე და საერთოდ კარგი კაცია. იმპერატრიცა. იმპერატრიცა, ეს არის ძლიერი ქალბატონი, რომელსაც შეუძლია, რომ დაწყებული საქმე ბოლომდე მიიყვანოს. ასეთი ქალია. Ასეთი ქალი კაცისთვის საშიშიც არის. რატომ იცით? Ძალიან ქარიზმატულია და შეიძლება კაცს შეუყვარდეს ძალიან ესეთი ქალი. Შემდეგ
ოთხიანის მონეტები. ოთხიანის მონეტები ეს უფრო ფინანსური არგანია, სადაც ჩანს რაც ნიშნავს იცი ეს. Როცა ადამიანი არის მომჭირნეთ, როცა არ აქვს მას კარგად სიტუაცია ფინანსურად და თავს უფლებას ვერ აძლევს, რომ რაღაც მაგალითად ისეთი რამე იყიდოს, რაც გულით უნდა, თავს იკავებს, იმიტომ რომ შემოსავალი არ აქვს ისეთი. Და აგრეთვე მოლოდინის რეჟიმი, ესეც შეიძლება იყოს. Ათიანის მონეტები არის ძალიან წარმატებული არგანი, ძალიან. ყოველმხრივ წარმატებული არგანი და ამავე დროს ძალიან საშიში, რატომ იცით? Იმიტომ რომ შეიძლება ადამიანი ისეთ ხელში ჩავარდეს, თავში აუვარდეს ეს წარმატება და საერთოდ ყველაფერი დაკარგოს. Პაჟის თასების პაჟი, ასე ვთქვათ, ეს არის შეყვარებული ადამიანი, შეუმდგარი პიროვნება, რომელიც ერთ დღეს რო ეუნება ქალს, მიყვარხა, მეორე დღეს სხვა უყვარს, მესამე დღეს სხვა უყვარს და ასე შემდეგ. ფლირტის მოყვარული. ეს არის ხმლების დედოფალი, უბედური ქალი. პირადი ურთიერთობა მას არ გააჩნია. Პირადი ურთიერთობა რომ არ გააჩნია, ხასიათზედაც ვერ არის და ცდილობს, რომ სხვას ცხოვრება დაუნგრიოს, სხვისი ცხოვრება გაამწაროს და ასე შემდეგ. შვიდიანის კვერთხები, ეს არის არეულდარეულობა, იცით, საერთოდ ზოგადად ეს არგანი არის არეულ, სადაც იყო გამარჯვება და დაინგრა ეს გამარჯვება, იყო იდილია და აღარ არის იდილია, იყო ბედნიერება და შეიცვალა ყველაფერი რაღაც არეულდარეულობით, აი რაღაც ისეთი არგანია. ქაოსი. ექვსიანის მონეტები, ღვთის მადლი. ის მადლი, მაგრამ ეს არის ერთჯერადი დახმარება, ერთჯერადი, რომელიც უნდა გამოიყენოთ, აი შანსი, ეს პერსპექტივა. იმიტომ რომ ასეთი პერსპექტივა იშვიათად ეძლევა ადამიანს. ზომიერება, ეს არის მე-19 არგანი. არა, მე-14 არგანი, არა მე-19. მე-14 არგანი, ზომიერება, რომელიც ნიშნავს, იცით რას, განვითარებას, აღმავლობას. შეყვარებულებში ეს ნიშნავს ურთიერთგაცნობას. საერთოდ უფრო ემოციებთან არის დაკავშირებული ეს არგანი. Და რაც შეეხება წარმატებას, რომ წარმატების, როგორ გითხრათ, აი წარმატებული ნაბიჯების სვლა რა, წარმატებული ნაბიჯებით სვლა წინ. შემდეგ, ეს არის ეტლი. ეტლი, რომელიც არის დაკავშირებული უფრო გზასთან, სიჩქარესთან, წარმატებასთან. მოდის წარმატება თქვენკენ. აი ეს. დემონი. ეს არის დემონი, ჩვეულებრივი. Ну, ძალიან საინტერესოა. აქ ჩანს ორი ადამიანი, ერთი და მეორე, რომელიც მიყვება ამ დემონს. ნახეთ, ხელებით მიყვება, ხო? უნდა ყოველ შემთხვევაში ტოლვა აქვს აი ამ დემონისკენ. დემონს თვითონ თავის მხრივ ტოლვა აქვს რაღაცა სიამოვნებისკენ. ძალიან ისეთი ავადმყოფური ტოლვა. ნაბიჯ სადგამს ამას არც უყურებს. შეიძლება გადაიჩეხოს, ხო? და ყველაზე ცუდი კიდევ ის არის, რომ ეს ნაბიჯ სადაც გავს, კი ბატონო, თქვათ გადავარდეს დემონი, მაგრამ აი ესეც რომ იყובהთან, ეს უკან მდგომი. აი ნუ რაღაცა ესეთი შინაარსი აქვს. ძალიან საინტერესო კარტია, ძალიან. ეს არის სამართალი. სამართალი მერვე არკანი. სამართალი, ეს ამოდის ხოლმე იმ დროს, როცა ადამიანის ცხოვრებაში ძალიან ისეთ კანონზომიერად ხდება რაღაც სიტუაცია. სამიანის კვერთხები არის სიტუაცია შეყვარებულთა შორის, როცა კაცი გადის უკვე ურთიერთობიდან. გადის, მაგრამ თან ენანება ეს რაღაც ურთიერთობა და რო იყოს სული გული რჩება ქალთან, მაგრამ ნუ გასასვლელია, წასასვლელი. ანდა კიდე არის მეორე ვარიანტიც, რომ აგვირდება ქალს. ხალს აკვირდება, მის რეაქციებს აკვირდება. აბა რა სიტყვის, აბა როგორ მოიქცევა? მე გასვლას ვაპირებ ამ ურთიერთობიდან, აბა რა სიცავს? ხო, რაღაც აი ესეთი, უფრო დამკვირვებელი კაცია. ეს არის სამყარო. სამყარო, სადაც როგორც ხედავთ, ტრაგიკული სახე ჩანს, ხო? ტრაგიკული სახე, რომელსაც ადამიანს ასახიერებს აი ეს გამოსახულება, რომელიც არის ჩარჩოში მოქცეული. თუმცა სურვილი აქვს
განთავისუფლების და ნუ ამ ინფორმაციის მიხედვით ამ ადამიანს რაღაცა ზედმეტი მოუვიდა ცხოვრებაში, რის გამოც უბრალოდ ისჯება. Კვერთხების დედოფალი. Კვერთხების დედოფალის არის სიყვარულის მოსურნე ადამიანი, ქალბატონი, აგრეთვე შარმიანი, ქარიზმატული, მიმზიდველი, რაღაცა ისეთი ქალი. Კვერთხების ტუზი. Tuzis kvertxebi amovida, tuzis kvertxebi da. Tuzis kvertxebi es aris survilis miqtseva, zogadats arto tuzia. Es aris gandgomili. Gandgomili meçxre arkani, adamiani, romelits amjobineps marto tskhovrebas. Da garda amisa is ezebs kidevats gamosavals, tken tsarmoidginet. Martobasats rom amjobineps da tan kidev gamosavals ezebs. Ai rogor Diogenis lampare ragatsa simartles ezebs. Gamosavals ezebs, gzas ezebs. Khsna, sad aris khsna. Monetebis raindi. Monetebis raindi. Adamiani romelits, romelsats nabijis gadatma unda, magram erts gadatgals, ornabits ukan gadmodgals. Ragats gaubedaoba, kho, stagnatsia, gaubedaoba. Upro danguirvebelia situația zaguirte. Zala. Aparis runebis nishanits, aies svastigas romedzahian, ez ari gamarjuebis nishani, da kalbatoni romelits gamarjuebuli gamodis, ragatsa situatsiaze, am pirovnebaze. Ხდებითხომ რა ნუ რაღაცა სიტუაციაში ხო შეიძლება აღმოჩნდეს აი ესეთი. Ან შეიძლება მამაკაცი იყოს ეს, ან სიტუაცია იყოს ეს, ან პირიქით შეიძლება ქალბატონი იყოს ეს. Მოკლედ სიტუაცია ან ადამიანი რომელიც ემორჩილება აი ამ ქალბატონს, აი ამას. Ძალიან საინტერესო კარტია, ძალიან შინაარსობრივად. Ეს არის რვიანის თასები, რვიანის თასები, ანუ პარტნიორის გასვლა ცხოვრებიდან, თქვენი ცხოვრებიდან, თქვენი სასეყვარულო ურთიერთობიდან, პარტნიორის გასვლა და სადმიდის მიდის უკეთესი ურთიერთობისთვის, ხო? უკეთესი ბედისთვის, უკეთესი ცხოვრებისთვის მიდის. Მაგრამ მინდა გითხრათ, დაბნეულია ეს ადამიანი. დაბნეულია, თვითონაც არ იცის სადმიდის, იმიტომ რომ ვერაფასებს ამ სიტუაციას. ვერაფასებს სათანადოდ. სამიანის თასები, ეს არის დაწყებული საქმის კარგი წარმატებული განვითარება. თასების დედოფალი, შეყვარებული ქალი. Etapi twinshi urtqavs gznobebi. Imdenat cheqvarebuli avnebiani khalia. Es aris sasamartlo. Sasamartlo. Ori adamianis urtiertoba. Ak am urtiertobashi khali aris dazaralebuli emotsiurat, misi gantsdebits ki chans. Katsi upro agresoria. Am shemtkhovashi. No faktiurat urtiert chans urtiertoba, romelsats ravitsi ra eshveleba. Იცით რა არის სურვილი, სურვილი ბევრს ნიშნავს ადამიანების სურვილი, მაგრამ უკვე შეიძლება თქვას დასამარებული აქ გრძნობა, აი აქ. Და არის კიდევ სხვა მნიშვნელობებიც. Შემდეგ სიკვდილი, ეს არის მე-13 არკანი, სიკვდილი. ზოგიერთ შემთხვევაში ეს არის ურთიერთობის დასრულება, რაღაცის დასასრული და ამავე დროს რაღაცის დასაწყისიც. Რაც მთავრდება, იქვე იწყება ახალიც. Ეს არის რვიანის მონეტები. Მე ზოგადად ჩემი პრაქტიკიდან აი ეს ამ არკანს ასე ვკითხულობ. Ოჯახური პრობლემები. Ოჯახური პრობლემები, რაც შეეხება ფინანსებს, უფრო აქტივობა, მოქმედება. Ფორტუნა. Ტუზის თასები, ღალატი. Ცნობების გაცივება. ხუთიანის მონეტები, დაწყებული სიყვარული და კრახით დამთავრება. ვერ მიფრინავს ასეთი სიყვარული შორს. Ვერა. ტუზის მონეტები, გამარჯვება, წარმატება. ხედავთ რა ლამაზი დასტაა. ეს არის სალვადორ დალის დასტა. ორიანის მონეტები. ესე დიდი ვნება, გართობა, დროსტარება. შეიძლება მოიაზრებოდეს ნერვიულობაც. ავადმყოფური ნერვიულობა. ეს არის შვიდიანის თასები,
ოცნებაში ყოფნა. Ხმლების გრაინდი. Ძალიან აგრესიული, მებრძოლი. Ai romelic ceti gamomțoevia, gamomțoevi nerviuli, zabav situațies. Coșchi, alam vicitues, metoxme de arganie. Coșchi, ești nișneau stragic ula, tragat situații, da sruleba. Și el băi spirovne băsați da e marto scoata și ori sruță tavis problema, azrovne bis problema. Acum că ragață situații, ai țalem trivneul, da sruleba, da sa sruli. Kiviliani. Magram akat bolom de arare ola perida so akve itsqeba ragat akhali. Anu gasuptaveba da xteba sirtsis gasuptaveba. Rvianis khmlebi adamiani romsats gamosvla unda am situatsiidan, magram ver aghtsers tavs, ratom itsit tadrisken zogshektsevit aris, misvis chagetelia qolanaeri gza, arts intuitsia, arts araperi. Gamosavals ver nakhulobs. Monetebis dedopali. Gatsiebuli kali, krsnobebit gatsiebuli kali. Iqo adre urtiertobashi ai am pirovnebastan da titkos distantsia, titkos dasrulebulia es urtiertoba, magram maints dro da dro efikreba masze. Tuzis khmlebi es nishnavs mtkivneuli ragats situatsia, emotsiuri gargveva. Შეყვარებულები. Აქ ჩანს ურთიერთობა, როცა ორივე ადამიანს უნდა ერთმანეთთან ყოფნა, მაგრამ არის რაღაცა. Არის რაღაცა წინააღმდეგობა, არის რაღაცა ბარიერი, რაც უშლის ხელს მათ ერთად ყოფნაში. Ათიანის ხლები. Ეს ფაქტიურად ფიზიკურად მოგდინება, მაგრამ ну ту авантყოფობის დროს განвихილავთ ამ კარტს, ნიშნავს ქირურგიულ ჩარევას. Მაგრამ სხეულის ტკივილი რა, ეხაცა რაღაც ისეთი ავანტყოფობა. Თუ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით განвихილავთ ამ არგანს, მაშინ სულიერი ტკივილია. Პარტნიორის დაკარგვა. Პარტნიორის დაკარგვის კარტი არის ესეც. Სამიანის ხმლები. Imperatori, ძლიერი კაცი, ძლევამოსილი კაცი. Სულელი. Სულელი, ეს არის სამყაროს საყვარელი ადამიანი. Ადამიანი, რომელიც რომელსაც გადაავლიან, გადმოავლიან, მაინც ადგება ფეხზე, მაინც გაუღიმებს მტერს. Სამყაროს უყვარს ეს ადამიანი, თუ სუფთასულისაა. სუფთასულისაა და ხელის გულზე ატარებს. Აი ესე უფრთხილდება. Ხუთიანის კვერთხები, ეს არის კონფლიქტური კარტი, მაგრამ ისეთი კონფლიქტი არა, რომ რაღაცა ისეთი დაშორდნენ და რაღაცა მძიმე კონფლიქტი არ არის. Უფრო სიტუაცია, სადაც ორი მხარე ერთმანეთს უმტკიცებს რაღაცას, არა მე უფრო მართალი ვარ, არა მე, ну რაღაცა ისეთი. Თვარე. Თვარე, ეს არის მე-18 არკანი. მე-18 არკანი, დაბნეულობა. Упро დაკავშირებული ეს არგანი ფსიქიურად დაავადებულ ადამიანთან, ემოციებთან, აგრეთვე ალკოჰოლიზმთან, ნარკომანიასთან. Კიდევ რა ვთქვა? Ხო, აი ესე. А შემდეგ ეს არის 7-იანის მონეტები. 7-იანის მონეტები სიყვარული დასასრული. Რაღაცა სიტუაციის დასასრული. Молодинის რეჟიმში ყოფნა, მაგრამ უფრო მეტად ფიქრობს კიდევაც ეს ადამიანი, რომ არაფერი არ ეშველება ამ საქმეს. ძე. ეს არის წარმატებული არკანი. რაღაცნაირად სალვადორ დალიმ აი ესეთ მუქ ფონზე დახატა, აი ესეთი მე ვიტყოდი რომ არ არის პოზიტიური გამოსახულება, მაგრამ საერთოდ ზოგადად მნიშვნელობა ამ არკანის ესეთია. ძე. არის წარმატება. წარმატება. Sadat zis amodis. Kvertkhebis raindi. Es aris, vitqon kalis survilit aghtkinebuli amakatsi. Tskhrianis monetebi, marto mqopi adamiani.
მარტოობაში მყოფი ადამიანი პარტნიორის გარეშე. მონეტების პაჟი. მონეტების პაჟი, ეს არის ბიჭი, რომელსაც უყვარს ფული. ეს ზოგჯერ მოიაზრება ბავშვთან, ან მოზარდთან, ან შეუმდგარ ბიჭთან, რომელსაც უყვარს ფულის გამომუშავება და ფულს აგროვებს. აზა ესეთი. აკი, ეს არის ცხრიანის თასები. მარტოობა ქალბატონის. ქალბატონის მარტოობა, თუმცა მატერიალურად ძლიერი ქალბატონი. მისთვის არ არსებობს სიყვარული, არ არსებობს რომანტიკული ურთიერთობა და სულთქმულობს აი ამ მატერიალური რაღაც ესეთი სიამეებით. და ბოლოს ექვსიანის ხმლები. ეს არის გზა, სიტუაცია, როცა ერთი მშვიდობიანი, ერთი მღელვარი ნაპირიდან მეორე ნაპირზე გადადის ადამიანი. ვიღაცის დახმარებით. აი ესეთია თითოეული არკანის აღწერილობა და ჩვენ განვიხილეთ სალვადორ დალის ტარო. მოკლედ თითოეული არკანი განვიხილეთ, მოკლედ დავახასიათეთ თითოეული არკანი. აი ესე გამოიყურება ერთი წამით, უფრო კარგად გაჩვენებთ. რომელიც მე მიყვარს, ახლა მოვნახავ. ესეც ძალიან კარგია, აი ეს ძალიან კარგია. ოჯახური იდილია. კიდევ შეიძლება ამოვარჩიოთ. აკ. კიდევ რომელია ისეთ კარგი? ახლავე. ესეც მიყვარს, სამიანის თასები. ძალიან ესეთი ამაღლებული ემოციებია, ხო აქ? თითქოს აი დაწყებული საქმით, კარგი, წარმატებულად დაწყებული საქმე, კარგად რო ვითარდება. აი ესეთი სიტუაცია. შემდეგ კიდევ ესეც მომწონს, ეს ძალა. ხო, კიდევ ტუზის კვერთხები გენაცვალე, გადასარევია. ტუზის კვერთხები, ეს არის მიზნის მიღწევა, წარმატებული არგანია. Ну, кверთხების დედოფალი ქალისთვის არის კარგი, ძლიერი დედოფალი, ძლიერი ქალია რა, ძლიერი. წარმატებული კარიერულად, სექსუალური ქალი, ასეთი. კიდევ ესეც თქვენ წარმოიდგინეთ, ესეც ძალიან წარმატების მომტანი არგანია, აი ეს ეტლი. შემდეგ ეს ხო არის და არის ათიანის მონეტები. და იმპერატრიცა თავის თავად და აი ეს არის ჩემი საყვარელი კაცი. ეს არის მონეტების მეფე. მეოჯახე კაცი. პატიოსანი კაცი. მეუღლის ერთგული კაცი. და კიდევ რომელი დაგვრჩა? უნდა იყოს კიდევ. ხოლმე. ძვირფასებო ამბობა. აი ზემოს ბოლოში რაც მაინტერესებს. აი. ოზის მონეტები და ფორტუნა. აი ეს არის წარმატებული არკანების პროგრამა, როცა ეს ორი არკანი ერთად ამოდის ხოლმე. ხედავთ რა ლამაზი ნახატია. ეს იყო სალვადორ დალის დასტის განხილვა. თითოეული არკანი განვიხილეთ, დავახასიათე. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ ისმინეთ. ვინც არის ტაროს მოყვარული, ეს იყო მათვის ვიდეო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-383. ვიმეორებ 599-577-383. დამირეკეთ და მესიჯეთ და ვთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით.
თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთის შეძენა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.